birds flying high. Ай, хэмс хөхэд өмөр гуалибуд за. Sun in the sky, sun in the sky. You know how feel. Гуртэбут хоол тоогагэн. Тэсэн ханжилс үрэби үтарэ эсэ. Рагас схвадасхо пэлэмшэ да сасо там зинос зэро. Ос исирэ ва. Гапарэ гэгон. Нахат гэгон ба. Ра комон зэро чуу. Гэтэн он ба. You know how feel. აი მაგალითად ამას არა აქვს, ამას აქვს ხაზი, ეს იხსნება, ამისი არა. ეს იცი რა არის? მე მგონი სასაკეთთან და. აი როგორი ხდება აკა? ყველა ადამიანს ნორმალურად, ნორმალურს რა, ყველა ადამიანს, ჩვეულებრივ ადამიანს აქვს აი სამი ნაწილისგან შედგება თავის ხარ, შუბლი და ორი უკანა ნაწილი. აი ანატომიაში ესე და ადამიანის თავის ხარ შედგება ესე რა, სამი ხაზი რა. მაგრამ როცა ადამიანს 500 ხომა ხეებს სასო სურიწმინდის მადლი გადმოდის და უხილავად უკეთდება მეოთხე ხაზი. ანუ ჯვარის სახე ეძლევა თავის ქალაზე ზემოთ. გამიგინა? ესეთ თავის ქალაზე ხდება მეორე საძოლეში იმასაც გამიგინა. ანუ ბევრი არ არის ეს. ადრე ახლა ხელს 500 ხავდნენ ხელს, ბევრი არის რა ეს. ეთქობა ფილიპი და ინტერვიუში ხო ეს ხო ყოველ ეს ბევრები. აი ეს ხო ძალიან ბევრი მოდელი. იმიტომ რომ საქართველოს ჭირდება მოდელები და ასფალტი რა მოდულად ხარ. სულ საჭირო რა ეპარქიაში მოდელები და აი ეს არის ძველი ფილე დაცტები ეგამ თერ ფაზაში. აი ეს ციცერას ერთად მოგრობს აქ
საქართველოს რესტავრაციას და და ერთად დააგეს რომ ნახება ნახოს მე რა იყო ადრე აქ რა გამიგე ეს იყო თიხის ეს არის თიხის და რომ ინარჩუნებს სითბოს ინარჩუნებს და რომ როცვას ცივა ძალიან და ზამთარში ხომ და აქეც არის მეორე პატარა ტაძა, ეს არის ფილიპოს ტაძრის სახელობის. ეს რა ქვია? ტაძა. ესეთი ჭერი, აი ეს არქიტექტორი იყოს და ეს ფოტოგრაფია და მარტივი და ასომთიგი არა თქო რა, აი ინტერესებს და მე ჩვენ მოასწრებს GPT-ს ნავიგაციით და ეცეთ რა სამ. და ყველგან რა, ხო? ეს არის როგორი დაუდო ეს ის რესტორანი ტაძრი არ არის. წერა მარტო აქ აქ დღე ანუ ამონასის აღორძინების შემდეგ დაიწერა ეს ხატი რა მამაკამ დააწერა და ქართულად ხო იმიტომ მანამ დააწერა რა სხვა საუბრობენში რა ძველი ხატი და ახალი ხატი და თეოდორე ნეძველი და ქრისტეფორე გურიკაცმინდა ქრისტეფორე გურიკაცმინდა ააგო ეს ტაძარი ესენი ტაუნგერჯიდან ჩამოვიდა ტაუნგერჯი საქართველოს ეკუთვნოდა იქიდან წამოვიდა გამოიყარა მეფე გამოიყარა გრიგორი ხასტელი იყო მაგეთი წინაოსკო მონასტერიდან გამოიყარა და აგერმო დეკლესიების აშენდა და იმ მონასტერს მოძებნა საწამოყოფილი და საწამოყოფილი ეს იგი იყო რა თქმა უნდა მაშინ დაისაბუთა მომიგდა რომ ეს დაწერილი და ერთად ნუ საქართველოში რამოდენიმე მონასტერი დააარსეს და ნეზში დიდაიის თეოდორე ნეჟურმა აკეთა ნეჟურ და რამოდენიმე 20 კილომეტრი აქედან ეს დაწერილი გამოსწრებია მეორე და მონასტერი Yeah.
ხატებს. სახელობის ეს დაწერე მთლიან იყო წმინდა გიორგის სახელობის. გამიგე? ადრე. ხო და რა მომწერა ეხლა? ეს რო დააქსეს, რო გააკეთეს რა, რესტავრაცია რო ჩაუწერეს, ხო და ეკურთხებიათ. იმიტომ რომ მე უკვე ვთქვა რომ საკურთხეველი შელახული აქვს, შეიძლება წროხა შევიდა, რაღაცა შევიდა, რაღაცა წარწერები ხო რამდენი საუკუნე. ხო და თავიდან უნდა მომდეს კურთხება. უნდა იკურთხოს აუცილებლად რა და რა ხან უნდა იკურთხოს და რა ხან წმინდა გიორგის ტაძარი ბევრი გვაქვსო. მოდი რა ხან ის არის რა თქო, თან გრიგორი ხანძთელის აშენებულიაო, მაგის მოწაბებისო, გრიგორი ხანძთელის სახელზე ვაკურთხოთო. გამიგე? ეს დიდი ტაძარი. და გადაწყვეტეს რომ ეს გრიგორი ხანძთელზე აკურთხონ და ეგეც მოხდა. და ეს პატარა ტაძარი სერაფიმ საროველის მამას უნდა სპირიდონის სახელზე. მამას სპირიდონ ტრიუმფუტელის სახელზე. აიგინა. ვიღაცას უნდა წმინდა გიორგის სახელზე დაეთოვებინა. ზოგს ღვთისმშობლის სახელზე და მე ვთქვი თუ არა მაშინა მოთქენჩი ყავთ და ჩაყარეს რა. ჩაყარეს და მომედა. მომედა მე სერაფიმ. სერაფიმ საროველის ის საფრანგეთის გარდა. როგორც მომგოს უნდა ის. მე ზამთარში აქ გავარტყმა აქ ლოცულობ და ხეჭი ვიძოს და სიტყვას უფრო იჭერს არა. პატარა დაძაში. და მე ახლა საფუნში იქის მოსკო. ხო. ეს ძველი ქვებია? აა ეს ძველი ქვები. ეს რომ აშენეს ყველა დაძაში. ამას რა უკეთეს? ხო, უნდა აშენეს, ამას მიდის ხო შენ რომ. ამ საძირკველი, ძველი საძირკველის ძველია თამას რა და რა გაუკეთეს? ეს საძირკველის ქვევით რაც იყო მიწა ის, ხო? რაც საძირკველი ის გამოუღეს. შენ ხო არქიტექტორი? ეს გამოაცანეს. ის მიწა და ახალი ახალი ის გაუკეთეს შოუსეს ბეტონზე რა. ამის საძირკველი შეინარჩუნეს, რაც ძველი იყო, ისე და თავის ადგილზე დადგას ის რა. მაგრამ თუ მუშაობს მაგარი ხელოს მივიღოთ რა. და ყველა ამ სწორი ყველა შოუსეს ეს შეიძლება როგორი არ უჩე ესეთი სამინოს მაგარი გადაწყვეტილი. მანქანა მოდიოდა, ხო ნახე ხსა დინამიკებით აღფიქეთ ეს ზან გზა არის ყოველში. სარსაცალ მეღობელი გემოგი. ეს გზა რა ხო დაშ ძვირი ტექსაც არის. მე რა მზას გამოდით ვივიკამას. თითო რეზიუმე და 200 ლარი. 200 ლარი რომ რამე ამოეტანა, ცარიც რომ მოსულიყო რა. ნუ ამოსულა 200 ლარი თქო. ეხლა ეს 200 ლარი რამდენი ქვა მოძდეს და რამდენი ცემენტი და რამდენი ქვიშა მოიტანა და კამას რამდენი 200 ლარი მარტო კამას უნდა და ამას კიდე ხო საკეთებული უნდა. დენი 70000 დამშტრა. დენი 70000. ო, ეხლა წარმოგი ყველაფერს თავისი ის რას თარგეს უჯი, თარგი კაბელი ის ის так мицис შემო აი ეგეთი ფინანსური ინვესტორები რომელზეც არ მინდა თქვა მის ამას როგორ არ თვითონ გამოყოს სა ეგრესივისთვის როგორ არ ეგეთი ადამიანი არის ზაზა მაგალითად აქ ახალდაბი დაიწყო უნდა და ამ ეგრესის აშენება ზაზა გქონდა 10000 და რაღაც საქმეს აკეთებ და ადგა ამ ზაზა ამ საქმეს რომ მოვჭები აკეთა ავიღე რაღაც უნდა აიღო თუმეგი რა რა გარკვეული ცახა და 10000 დოლარში გამოყოფა ამ მონასტრისთვის. ხო ეს მონასტერი დაამთავრო მინდა რა თავისი იმის ხო. და უფრო მეტია. ხო ერთ კვირაში მილიონერი გახდა. ერთ კვირაში ისე გავხდიო მილიონერი. ხო ისე გავხდი რომ ვერ გავხდი ისე ზამთრს. ეგ რა ზოგი საკეთო. ხო და გააკეთე და მე წარმოვიდგინე გააკეთე და გააკეთე და მეორე ისკელების მონაგუშენა ზაზამ რა ვთქვი. ძალიან მაგრე დაგვიდგა ხოლმე. ეგეთი ღვთისმიერო კაცი უნდა გამოჭეს თავის ინიციალი. ხო ჩვენ რო დავაწყოთ აუ წამოდი, მოდი და რაღაცე პროექტები შე. თვითონ უნდა გამოჭეს კონტექს რა. ეს ეგ არც არის მიღებული ჩვენ მამულობასულ რომ არ მოიწყოთ არაფერი. სახში არ დაレკო რაღაცა მინდა რაღაცა. დაანებეთ თავი მოიწყო რა არ არის რა. მოიწყოს გოცლებს დავაბოლოთ იმ.
თუ მოვითხოვთ, მერე იმასაც აღარ მოგცემს, რასაც ვერ გაგვაზიროს, რა იგი? რა რაღაც ითხოვს ერთმანეთს, რასაც გაზრდოს, იმით მო დაგმოყობი. არც ზედმეტს მოგცემს, მოგცემს უფრო და არც ნაკლებს. მოგცემს იმდენს, რამდენი შენ დაჭირდება, რა იგი? ნუ ნებისმიერ ადამიანს, რა? ნებისმიერ ადამიანს აზრებს იმდენს, რამდენს იმას ჭირდება. ამას რა დაემართა? სახლი მოსაძვალესთან და მოსაძვალესთან მივიდეთ მე ვიტყვის. სამო ესე გავიზე რა მას განახი. ეს არის ძველი ქვევრი. ეს ქვევრი იყო ას შემოსასვლაში ყოფილი ეს ქვევრი და თავისუფლების. ეს პირველი პუნქტებიდან წინა ნიკოს. ეს ემბაზია. ამას ემბაზი ის და მოსარკე პროჯექტი. ეს ეს ძილა საძვალია, ესე ძილა ნაწილებია. როგორც იქ, ისე არის, ესენ ჩახოცილი. ეს ეზოლები იყო აი ამ ტერიტორიაზე მომგნეული და არც ერთი იყო დაგზარული. ესე ძილი გაგოცილებია სავარაუდოდ, ეს იქაც დასმა გამოიწვის. ხოდა არის აქ აი ერთ-ერთი თავის ქალა ეს არის რა. ჩურიგანი. ხოდა ეს არის მეუფემ როგორც ხო ეს არის სასწაულმოქმედი რა, თხოვო გულით რამე. უნდა გავუკეთო იქიდან პატარა მეტანია, მცირე მეტანია. აი მე როგორც გავუკეთე. მცირე მეტანი ხომ მაგას. დაზე და რომ გამოდიხარ თუ არა იმ კუთხეში და მცირე მეტანის გავუკეთე და თხოვ გულით რამეს და თუ რწმენით ხო და გულით აუცილებლად აგისრულდება რა, იმიტომ რომ მოხდა ეგეთი რაღაც, აი. ჩვენს ვას. და ჩამოვიდი თუ არა იმ დღესვე, პირველ დღეს რომ ჩამოვიდი მიაკ რა, მას მომა პრობლემა რა, მაგალითად აი სახს ვეკიდიდა რა, სახლიფონა რა, ვაკეში და დიდი ძვირი 1000-ში, ძვირი ფასი სახლიფონა რა, 200-ად ვერკიდი. და ბანკი კიდე 70000-ით თარგმნა გასა. იგი. ანუ რო გაიგეთ, რომ ეს დარჩებოდა, მაგრამ ეს მოსახლე იქნება, ხო? ხოდა პრობლემა ქონდა და ვერ კლიენტი არ ჩანდა, ვაფშე არ ჩანდა. აი ხო არ ჩანდა კლიენტი. რამდენი ხა წელიწად ნახევარი ერთად ვიცხოვრეთ, არ ჩანდა ვაფშე კლიენტი. ერთი კაცაც არ დაურეკე, გარეთ გამოვით, მაინც არ ამინ არ ჩანდა. და რა თქმა უნდა, ეს პრობლემა რო ქონდა, ამას თხოვდა, ხო? აი და ეს წავიდა და მე დამტომა, მე დავრჩა პოლიკულა თავი. და მეორე დღეს მიიღავს ეგრევე და რა სამაკლიენტო ეგრევე დამირეკავ. დღეს დამირეკავს სამაკლიენტო ეგრევე და ის სახლი გაყიდა. ანუ ესე იგი ამას თუ გულით ხო და ისე არ ხო და ისე როგორც ბაგეებით მარტო ხო? შეისმეს აუცილებლად შენს თონებს. და მეორე ბიჭი თვალეზე ოპერაცია უნდა გაეკეთებინა რა. ამძურებს ვარ ლაგებდნენ აქ სუთავიდან. ხალხი არ იყო და ერთხელ დახმარება ჭირდებოდათ. გამბი სტუმარი იყო ერთ-ერთი ჩეულები აქ შემოდა მონასტერში და ეხმარებოდა ისაც. მაგრამ დრო უწევდა იმის რომ რაღაც რომელი რაღაც რისკშულა წასულიყო რომ ოპერაცია გაეკეთებინა. და 14 რო დადგა, ამ ბიჭმა თქვა რომ უნდა წავიდეო რა, ოპერაცია უნდა გავუკეთო თბილისში. და მამა თორა არ წახვიდეო. დაგვეხმარებო ბარემო რა, გავუკეთეთ პორუნდეო და მერეცადი. და არ წავიდა. და მე რო ჩავიდა 15-ში. სანამ ოპერაციას დაიწყებდნენ, თვალი მაინც კიდე შეამოწმის რა. და 100% ამ ხედულებო ხომ და ოფში ოპერაცია რა დაჭიმებია. ეს არის ნამდვილი ამბები. ეხლა ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ იქით. აი ეს. ალი გრიპოსტელის მასტელების ეს ნიში. ანუ ბეგნეს ეს და მას ეს ნიში ექნება. ეს არის ხასტელების აღშენება. ხასტელები ზოგ ან გრიპო ხასტელი თან მის მოწაფე. ეს ნიში და ხოა. აი აქ ერთ არის, ეს არის ახალი დაბა. აქეთ არის ბორდომი. ხა ჩვენ შეგვიძლია იქით კიდე კავკასიონი ჩაასხოდა. აი ხოლმე მოჩეს რა, კავკასიონის ნაცი. არა.